გამარჯობა ყველა სალამი. მოკლედ ავხსნით ჩემს შეთავაზებას, წინადადებას სახელმწიფოს მოქმედებისთვის, რომელიც დაფუძნებულია დემოკრატიის პრინციპებს და რაც მთავარია გრძელვადიანი სტრატეგიული მოქმედების პრინციპებს. დავიწყოთ იქიდან, რომ საქართველოს პარლამენტში, ამას ავხსნით ცოტათი, საქართველოს პარლამენტში არსებობს დობის ჯგუფი, რომლის არსი არის სწორედ დახურულ ფორმატში საიდუმლოების დაცვით გააზიაროს, მოისმინოს, იმოქმედოს სახელმწიფო უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. დობის ჯგუფს შეუძლია შეკრება საპარლამენტო ფორმატში და დობის ჯგუფის არსი არის, რომ იქ მარტო ერთი პერსპექტივა კი არ არის. იქ არის, უნდა მონაწილეობდეს წესით ოპოზიციაც. დობის ჯგუფი კარგახანია, არის თითქმის პარალიზებული, იმიტომ რომ იქ ოპოზიცია არ არის სრულად წარმოდგენილი, ვითარება პარლამენტში შეცვლილია და სამწუხაროდ ნდობის ჯგუფი არ არის შესაბამისად წარმომადგენლობითი, თუმცა რეგლამენტი იძლევა საშუალებას, რომ მოიწვიონ ყველა საპარლამენტო ოპოზიციური ჯგუფების წარმომადგენლები, ყველა, ვინც არის მათი წარმომადგენელი, ისინი უნდა მოიწვიონ დახურულ ფორმატში სასწრაფოდ დღესვე, შეიძლება ეს გაკეთდეს, დანიშ მოიყვანონ სუსის უფროსი, თავდაცვის მინისტრი, შეიძლება საქმეთა მინისტრი. ოცნება იქნება საპარლამენტო ჯგუფების წარმომადგენლები. განიხილონ ანალიტიკა, მოისმინონ და ამაზე ამის საფუძვლად იმსჯელონ და ეს ხედვა შესთავაზონ აღმასრულებელ ხელისუფლებას, როგორ უნდა ვიმოქმედოთ შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს ვითარება არ არის რომ დასრულდება დღეს, არ დასრულდება ხვალ. ეს სიტუაცია, რომელიც არის, მე ვთქვი ადრე ამასთან დაკავშირებით არაერთხელ, რომ ხალხმო ისტორია ამიტომ უნდა წავიკითხოთ, რომ რუსეთ-იაპონიის ომის შემდეგ ზუსტად ასეთი რაღაც მოხდა რუსეთში. ზუსტად ასეთი რაღაც მოხდა და ფაქტობრივად იქ მოხდა 2 ოქტომბრის რევოლუცია. დამშეული და გაღარიბებული და უკმაყოფილო ხალხის მიერ. ეს პროცესები ად რამაზე რამდენი ხანია ტელევიზორში ვამბობ, ჩვეულებრივია, მოსალოდნელი ამბავია, გაგრძელდება აუცილებლად. რატომ გვჭირდება ჩვენ ესეთი ქმედება? იმიტომ რომ იქ ჩვენ ახლა რა გვჭირდება? ჩვენ ახლა გვჭირდება ერთიანობა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ისეთი თემაა, რომელზეც ერთიანობა აუცილებლად მიიღწევა და ამიტომ შესაძლებელი არის და უნდა იყოს შესაძლებელი, რომ მსგავს ფორმატში დახურულ ფორმატში თითო ყოველი მოსახლეობის ინტერესების წარმომადგენლებით შეიყვანონ შიგნით და იმსჯელონ ამ ვითარებაზე და სტრატეგიული გრძელვადიანი ხედვა დადონ და მერე ჩვენც მოგვახსენონ, იმიტომ რომ მოსახლეობა უნდა იყოს მუდმივად ინფორმირებული ამ სიტუაციაში რა ხდება, რამდენად მოწყალადები ვართ, თუნდაც ეხა მარტო ლარსი საკითხი აქ არ არის, კონტრდაზვერვის ინფორმაცია არ გვჭირდება ქვეყნის ტერიტორიაზე რა ხდება, არ გახსოვთ რომ უკრაინაში ჯერ ვაგნერი შეუშვეს ასე მოქალაქეებად გადაცმულები და მერე მოხდა ყველაფერი დანარჩენი იქ გამოყოფის და მოძრაობები აღმოსავლეთ უკრაინაში. ანუ კონტრდაზვერვის ქმედებაც გაგება და ინფორმაცია აუცილებელია. ამიტომ არის ჩვენი მოწოდება დგობის ჯგუფის შეკრება, ყველა საპარლამენტო ჯგუფის დასწრება, შსს თავდაცვა უსაფრთხოების მოხსენება, კონტრდაზვერვის მოხსენება და ჩვენთვის ჩვენი დარწმუნება, რომ სახელმწიფო მოსალოდნელ საფრთხეებთან დაკავშირებით სტრატეგიული ხედვები აქვს და სტრატეგიულად მზად არის. ბატონო.